რა ვიცი, აი პირველ რიგში მასწავლებლებს მიემართა მოდი მაშინ ეს. უბრალოდ მე კი არ მიემართა, მე მევინავა რომ მასწავლებლებს რამე რჩეოდა რიგება მიცოდა რაღაცა. მაგრამ მე რასაც დავაკვირდი ჩემს თავში, იმას ვიტყვი და თუ იმას გამომადგება, მადლობა ღმერთს და თუ არა და როგორც იქნება. Ну, მე დავაკვირდი ერთ ასეთ რაღაცას, რომ რაც უფრო მასწავლებელი ცდილობს, რომ იმეგობროს მოსწავლესთან, მისი ტოლი გახდეს. იმ შემთხვევაში უფრო კარგად გამოდის ყველაფერი. Და თუ ცდილობს, რომ აჩვენოს, რომ თვითონ უფროსია და მოსწავლე უმცროსია, ამ დროს არ გამოდის კარგად არაფერი. Რა, მე რასაც დავაკვირდი. Აი ჩვენ ვამბობთ ხოლმე, რომ აი ბავშვები არიან აქტიურები და ესეთი მოუსვენრები და ისინი. მე კიდე რას დავაკვირდი ჩემს თავში. Თუ მასწავლებელია აქტიური, მაშინ მოსწავლე თავის ადგილზეა და ყველაფერი კარგად არის. Თუ მასწავლებელია პასიური, მაშინ მოსწავლეა აქტიური და ეს აქტიურობა მასწავლებელს ნერვებს უშლის და გონია რომ ბავშვია არ იქა ყირაზე გადადის. Თუ მასწავლებელი იქნება აქტიური, ყველაფერი დაალაგდება და გამოვა. Კიდევ თავიდან მე როდესაც ვიწყებდი მასწავლებლობას სკოლაში, თორე აქ საგვირაო სკოლაში უფრო დიდი ხანია რაც გვაქვს. ესე იგი, ვფიქრობდი ასეთ რამეს, რომ თუ მე მოახერხე და ჩემი თავი შევაყარე ბავშვებს, ესე იგი მათ შეუყარდებათ ის საგანი, რასაც მე ვასწავლე. ხო, იმიტომ რომ მე ვყავდა მასწავლებლები, რომლებიც, ну, გამოირჩეოდნენ ზოგი ამით, ზოგი იმით. ზოგი იმით დაუმახსოვრდა, რომ მიყვარდა. და მის საგანსაც უფრო მეტი პასუხისგებლობით ვეკიდებოდი და რეული ეხლაც კი შენახული მაქვს, აი რამდენი წელი გავიდა ხო, დაახლოებით 19-20 წელი ხო გავიდა რაც სკოლა მოვრჩი. Და რეულში ესე იგი ჯერ ხო რო გვაწერინებდა მასწავლებელი კონსპექტებს, ხო ვიწერდი. მე ეს ცალკე რეულში გადამქონდა და უკან სარჩევი მქონდა გაკეთებული და მოკლედ აი მოწესრიგებული იყო და ეს რამ განაპირობა თუ არა მასწავლებლისადმი სიყვარული. აი ამაშია საქმე. და მასწავლებელი რო გიყვარს, მე იმისი მოწოდებული ყველაფერი გიყვარს და იგებ. იმისი ჩხუბიც კი აღარ მოქმედებს ისე ცუდად, რა ჩხუბს არ აღიქვა როგორც რაღაცა აი დამჯერ რაღაცას. ხო, რაც შეეხება ბავშვებს და ბავშვებთან ურთიერთობას, ესე იგი ბავშვებს უსურვებ, რომ იყვნენ გულწრფელები. ყველაზე აი ნამდვილი რო იქნები, ნამდვილი რო იქნები რა, ხელოვნური არაფერი არ ვგა. სად ეხა ნამდვილი ყვავილი და სად ხელოვნური. ჯობია რაც ახარ ის იყო. მუხრან მაჭავარიანს აქვს ასეთი ლექსი ახა თუ გავიხსენე ვიტყვი. ზოგს აშკარა თეთყობა, ჩემი არ ეყურება. რა ვქნა, რა გაეწყობა, კაცია და გუნება. ზოგს კი კაცი ჩემდარი არავინ ეგულება. ესეც ბუნებრივია, კაცია და გუნება. გულწრფელობა არასდროს კაცს არ გაემტყუნება, ღმერთი ყველას უშველის, კაცია და გუნება. გულწრფელი რო ხარ, დამთავრდა იქ არის ყველაფერი. და აი ბავშვებს უსურვებ, ჩემ პატარა მეგობრებს, რომ ერთმანეთთან ურთიერთობაში იყვნენ ერთმანეთის თანამგზნობი. ადამიანი და ვაჟკაცი ის არის, ვინც შეძლებს და სხვის ადგილზე დააყენებს საკუთარ თავს. მარტო თავისი სათვალეებით არ უყურებს ამ ქვეყანას, ესე იგი, სხვისი თვალითაც რო შეხედაობა, იქნებ ის როგორ უყურებს ამ საკითხს. იქნებ მას რა უჭირს. ვიღაცამ შეიძლება რაღაცა ცუდი სიტყვა თქვა, იქნებ რა გამოიწვია ამ ადამიანში ეს ვიღაცა, რაღაც ცუდად მოიქცა, უზნეოდ იქცევა. რა მიიყვანა ეს ადამიანი იმ ცუდ საქციელამდე და ერთმანეთის თანაგზნობას უსურვებ ყველას და ყველას უსურვებ, რომ ერთმანეთში მხოლოდ და მხოლოდ სიკეთე მოეძებნოთ და ამ სიკეთეს აუცილებლად იპოვნიან. ამ სიკეთეს ჩაეჭიდონ და უფრო ადვილი იქნება იმ ადამიანთან ურთიერთობა. ჩვენ შეგვიძლია ადამიანს სიკეთე უპოვოთ და გაგვიადვილდეს მასთან ურთიერთობა და შეგვიძლია ცუდი უპოვოთ და აი დავშორდეთ და გაგვიადვილდეს მასთან დაშორება. ჩემი მოძღვარი ამბობდა ერთხელ, რომ თუ გინდა რომ ადამიანს დაშორდე, უნდა განიკითხო. თუ განიკითხავ ერთხელ ორჯერს, დაშორდები და შენ ურთიერთობა აღარ გექნება. იმიტომ რომ შენ ცუდს ხედავ. ამიტომ აი ჩემო პატარა მეგობრებო, გისურვებთ, რომ ერთმანეთში მხოლოდ და მხოლოდ კარგი გეპონოთ და ამ კარგს უეჭველად აღმოაჩენთ და შეგიყვარდებათ ადამიანი. და ის კარგი, რასაც ერთმანეთში დაინახავთ,
Asta e urat cum au dat asta, au leblop și kide u prometa, tic nevoiesc argide, ceea ce ide tam carxte, ceea ce este amostileba, mati amostileba, etc. ai ziare, ai magalita tehla. Dar ușat, ai mețhrat li sahar, atit li stormetit li sahar, samit li zbau și romoides. Ehle, și în hou prometi, ci e maze, hometi gamogiulia, ragacebi, gagigia, ragacebi, și în ton gagic etebia. Și am fost egizile, am fost lizbau și tari, goragat, s-a dat oris ceva mice. Am fost lizbau și tu și arceu, s-ar gai toaliții nepsi, vin da zare al debă. Da zare al debă, i-a fost lizbau și tori, și era mogiu amit. Oda, tu ari s-a urmăs de țametiți li s-a dat mie anii, de ce nu ar țameti s-a ese gimas, upro meti gaulia da, meti gamustile bax. Da, amitom ce nu tomat gamustile bax. Gamovi ca nepte se egi, ce nu pro naclip și stome sta ușep, schore bași da. Magram, șestome mi s-a arunat și gășinde să se iei. Tu și gășile, bă, unde a ghiar, vașca, coba, magaș. Ghisură, tu ar și gășalut, magram, mai în ce gășile, bă, s-a dat, da, ghisură, tu a ghiar, șestome, da, gamu a stărut. Vinco, co duas, malau s-o, heli armoe martebau, solomob zeniambus, magram, vinc a ghiar, da, miat oepso, șeț alebuli, iknebau. Ai sari cu lazem tower. Aghiare, da mi-a tot. Ai este roam bops, te tisim gherar, ai mi-a gușinat cu vixene, da volum de verga vixene. Iscați mudam sakebaria, șet Thomas Vinț Arușe, ai iscați mudam ghirseulia, șet Thomas Vinț Arușe, magram isufro sakebigos, Vinț gamuastore vzels. Șegeșleba, mai era gamuastore.